ეს მე ვარ ვაზი ჭეშმარიტების მამაჩემი კი მსხლელი ვენახის თუმც უსულგულო კაცობრიობას არც ქრისტეს თქმული აკრთობს არ ესმის მე ვარ ვაზი რომლის გარეშეც უნდა ყოფილიყო კაცთა ლერწები უფალო ჩვენ ვარ დავავიწყო თკბილ მაცოცხლებელ ვაზის წესები ქრისტე მესიავ ნიამორ შორის არ გაიმეტო საბრალობელნი რაკი უძღები შვილი ვღაღადებ ისმინე სულთა საგალობელი მას ჟამსაშინას თუნ თქვა ალექსის წინანქარული ნანვით ახსილი მის ყმაწილულ გულს გაამხნევებდა ილოტე მტერთან იყო დახსნილი ტრიილი გმართებს ადამიანო და სინანულის ცერემლით გალობა გასხეპილ ერთს რომ არ მსგავსები უფალ შესტირე მისთვის მადლობა ვინ ხარ მართლად ანგელოსავით უტკბესი ხმით რომ სული ამივსე ფსალმუნდ გალობი დამშვიდებულმა შენგნით ნათელი სიბძნეც გავიგე ილოცე ჩვილო მოყვასისათვის ესიას ტკბილი რჩევა უფლისა მაშ რტონი ვასთან მოზიარობით და სიტკბოებით დამწფებულან ვაში სიცოცხლის განსამტკიცებლად უხვინა ყოფით დამძიმებულან უნაყოფოდ ხომ განტირულია რტონი კოცონში გადასაგდებად ვაზის სიწმიდის არმყარებელნი ეცლება ვენახს გადასაგებად აწ კი მაფიქრებს ოდეს ჭიგოზე გამულელებმა რომ ვაზი გადაჭრეს მსგავსად განტირულ გადაგებულიც სასწაულითვე უნდა გადარჩეს ფიქრმიცემული ესე მეზვერეც განთიადისავ წამზე გამოდის ვინაც მზის დაღლის არაიცის რა არცის ცოდნია მზე რომ ამოდის Thank you.